Ronda utpirda pirateri, olas kide ortul mugi samu bi, da tam mugi din chunis pirul stumar, nari galas minda Nikolozi sahelu bi, tazri cinam zori, dekanozi Georgi Teodorashvili, dilom shi dastam. Vertma kola daglutsot. Mamu Georgi, dresat, rugur tsolul tu, set temi su ehebit, romeli zelen mishnilovani, aktualor, da is temi gan sako trebit, a iseti naklebat murcumne, tumca sam tsuharu, tseti, revolit, romeli zeklis, tis, mainz, sam tsu dva shersi, zari kitha oba, am cheiba oba, ravaca, trucenastar metkolebe bi, da asishim. მართებულად აღნიშნეთ კახაბერ ჯერ კიდევ ადამიანმა 60-ში გააკეთა არჩევანი ჭეშმარიტებასა და სიცრუეს შორის იმის მაგივრად რომ მას უფლის მცნება აღესრულებინა მან აირჩია ეშმაკის ცრუ სწავლება და იგი მოიხიბლა ეშმაკის შეგონებით ასე თქვა განხთობის შესახებ რომ ღმერთების ასე თქვა შესახებ სწავლება მიიღო არა ღმერთის არამედ ღმერთების ანუ უკვე სიცრუე ასე თქვათ და გარკვეული არასწორი სწავლება 60-ში იღებს დასაბამს. მოსე ლევიტელთა მიმართ ასე თქვათ ლევიტელთა წიგში მე-20 თავის 17 მუხში მოსეს ჯულში წერია შემდეგი სიტყვები. უფალი ბრძანებს რომ ნუ იქნება თქვენ შორის მკითხავი, მესულთან, მსახრალი, სულთა გამომკითხველი და ასე შემდეგ. ანუ კასრათ არის გაფრთხილებული ძველი აღთქმის ეკლესია წმინდა ერი რომ მათ შორის ნუ იქნება მსახრალი მკითხავი და ასე თქვა თანამედროვე ენაზე რომ თქვა ექსტრასენსი სულებთან მოსაუბრე. ახლა თქმაში თავად მასხოვარი გვაფრთხილებს რომ მრავალი სრუ წინასწარმეტყველი მოვა ჩემი სახელით. ჩემი სახელით და არა ეშმაკის სახელით. აქ არის საყოველთაო ვინმე რომ ჩვენ გვესაუბროს ეშმაკის სახელით არავინ არ მოგვიწვევს. აქედან გამომდინარე რომ პავლე მოციქული გვაფრთხილებს ასევე ტიმოთეს მიმართ ეპისტოლეში რომ ბოლო ჟამს აირჩევენ ყურის მომკავებელ მოზღრებას. ანუ ჭეშმარიტებას კი აღარ დაუგდებენ ყურს, არამედ მათ რაც მოწონთ იმის შესახებ იქნება საუბარი. ვინ მიდის ასეთ ადამიანებთან, ვინც არიან მკითხავები, თუმცა მათ დღეს მკითხავები არ ქვიათ მართალია, მათ ქვიათ უფრო თანამედროვე ექსტრასენსები, ნათელმხილველები, თეთრი მაგები, ამაზეც გვექნება კიდევ საუბარი. ვინც არის ორგული და ორი ბატონის მსახური. თითქოს ადამიანი მორწმუნეა, ჟერა ღმერთის არსებობის და ეს ეკლესიაში ყავს მოძღვარი, მაგრამ ადამიანი არის ცნობის მოყარე. ეჩქარება, უნდა რომ სასწრაფოდ გაიგოს რა ელოდება მის მეუღლეს, მის შვილს. დაუჯახდება თუ არა, სამსახური ექნება თუ არა, ხელფასი მოემატება თუ არა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, ის ასეთ განცდებში მოზღვართან ვერ მივა, იმიტომ რომ მოზღვარი ეტყვის რომ ნუ გამოიძიებ შენ წინასწარ შენს მომავალს, იმიტომ რომ ეს არ არის კარგი. აქედან გამომდინარე, კითხავთანაც ვერ მიდის, იმიტომ რომ ასე თუ ისე დაგმობილია მკითხავის სახელი ჩვენ საზოგადოებაში, მაგრამ მიდის ისეთ პიროვნებასთან, ვინც აცხადებს რომ ღვთისგან არის სახლში მოწყობილი აქვს. სახლი კი როგორ ოფისები მოიწყვეს მათ ფაქტიურად, მიღების საათები აქვთ. ენების მიერ ტელევიზიაში მორბენალის ტრიკონი ნახეთ და ჩამოსულია ესა და ეს ნათელმხილველი ბათუმიდან, ხულოდან, ასე შემდეგ, სართეჭალაში მოლა და მიდიან და ასე თქვათ მას აქვს მოწყობილი ხატების კუთხე, ნაკურთხი წყალი. ასეთ საინტერესო დიალოგი იმართება მათ შორის, რომ მოძღვარი ყავს, ახსარებას ამბობ, მონათლული ხარ, სხვანაირად მე არ მიგიღებ შენ. არვე ეს უკვე არის პირველი ნდობის ფაქტორი, რომ ის კი არა უნდა ვთქვათ, რომ მნიშვნელობა არ აქვს ამას. არამედ უნდა რომ ადამიანი მოხიბლოს თავისი მორწმუნე დამოკიდებულები და აცხადებს, რომ აქვს კათალიკოს პატრიარქის კურთხევა, რომელიმე ეპისკოპოსის და ან რომელიმე მოძღვრის, ნუ ყველაზე დაბალი დონე რომელიმე მოძღვარი, მაგრამ უფრო ჭირდებათ ავტორიტეტი, აი თქვათ ეპისკოპოსი ან პატრიარქი. იცით რომ გაზეთიც კი გამოდის და ამ გაზეთს უკეთებს რეკლამას გარკვეული ტელევიზია და სამწუხაროა, მაგრამ ფაქტია რომ ბევრს ჯერა ეს ისულელე. ეონე ქროპირია ამბობს მკითხავებთან დაკავშირებით, რომ აი წარმოვიდგინეთ რომ ავაზაკების მეთაურმა რომ შეიპყროს უფლისწული და წაიყვანოს და დაატყვევოს თავისთან და მერე უთხრას რომ აი შენი ბედი ჩემ ხელშია და მე შენ გიწინასწარმეტყველებ რა გელოდება მომავალში. ბუნებრივია მართალიც იქნება, იმიტომ რომ ამ ჭაბუკის ბედი იქნება აი ამ ავაზაკის ხელში. და თუ შენი ცნობიერები და შენი სურვილით მიდიხარ მკითხავთან და შენ ცნობიერება, შენ თავისუფალნება, ცნობის მოყარეობას უთმობ მას, ის ბუნებრივია შენზე ზეგავლენას მოახდენს და გეტყვის დაახლოებით რა გელოდება და რა იქნება შენი მომავალი. რა თქმა უნდა, კარგი არაფერი. ძირითადად ეს ყველაფერი ხდება ყავაში ჩახედვით,
astrologiit. Astro nu mi-e chiar, este populară, este horoscopul, pe care nu da, ușor, era atunci și televizie. Tavisi, copilii, natlis angelozobi, dar gama din regarcu ulic odna, și ei n-ar ciuna da mas, carcu ulic din asta ar metru leva și auzili, anu ești hudeba, tahlovi, tal. Adam e drumul ăsta, narcomani, da lotia, mi-sim o mauris ca să zbura, bune baz, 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 Sunt ca heci mohta, et pironebas, nete de zmas, sahli gaudzarcius. Da, unevri e la, chiar nu vedem, gamon ziebel, tant poliția și chiar ganas, dar nu vedem kithauta, nu, kithauta și ureba, am kithauta, ceaihe, da, kithauta, da, utreau și ni sahli, gazarcius și nu zma. Am sabralos, da, egera, este am văzut, da, mi-i distat, au izmas, ca la haus cargat. Chiar e kithauta, tot matlase, e cotuarico. Ar trebui să vă mulțumim, că ați avut o zi de zi, dar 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 ați avut Aba tu mașină reală, tu șehe, da tu mașină vericeană. Magrai, tu când găsești nebă, tu arăți reală, bă, tu mai ești simptom, mă ucăvirom, ești martla, ești mare, de vestanic, do te iarariste, salem, beuri, adam, mi-ani, aset schorob, simt smagă, tu mozgar, tu nu-i vidine, imi smagă, tu biblia, ți-ai echit, tu nu-i smagă, tu ești mare, de vaga, igun. Undat, curis, mom, ca obelis, sau leba, te ești nobis, mă pare, bă, sunt zuharo, tari, dacă mă copile. Promesat gătul trom, se tip, ce musili adam mine viarian, zalion beurit, cu atât, monazuni și samo se rășim. S-a sildur opire basibra leben, rogoz git harida, eclesis, mi-i debare teritoriul abze, mogoz eubend. Ne va git hebi, madam mine, svinț, midian, aset pirone beptan. Ra git hra im egrets odebulma de daum. Deci am văzut rom, ai văzut, și nici ulim alegat hodeba, și nici mare samsa hors da izgreps. Argit hra rom, axare va undat cu a, schorebis se siunda șeț faloșen. Unda gamos orde, da, da, ispo eclesiu. Ar amazi alcopila sau bari, ai cuci întâi, da, da, arunt kiva. Ar amlevi, da, amlevi. Nu, adam ia siski, arunt deloc, hore bist, esi șeț falos, marhoșe, inahos, axare, bat cuas, ceșmarite, basezia, rosaramet, unda isetive darces, rogoriciro, magram, ai cuci nu bieret, automaturat, mesi scoreba, șeit falos, gamos orde, ragas, osep sau githau, ragas tilismas mistemen. Da, ai misiți scoră băcă și aițiul băie, să adam mie smosons, imitorul Marteuie, imitorul, te tocmai cam văzut stilul metodia, da, nu, ubralu, a fost sitres misiune, a fost balahem misiune, a fost magiul sitres, asta a luat, da, te tocmai misiți scoră bă, da, aițiul ufruc argat. Zalem bero, da, mie scoră, Marta la aițiul bă, magram, unda, da, ofic de tro, vizganițiul bă, scoră bă, ikne veș. Ganitulba. Hoșele veșma gizganat mi vodru, galcoul drosc, țarmateba, cancurneba, da, se șemdec. Iti trom, ai zalen snobili pironeba, ipo, snobili eclesis istoria și cupriane. Romelic e cum magi, romelic e cum magi, indones mi axi, rom, autkwa, mastana, mosakadre, oba, jojoheci. Salien didi pironeba, ipo, autkwa, tavis, mam, jados novași, da, se șemdec. Da, eteti pironeba, romelic, moihibla, Mulțumune Gogona, te si ustina Erkan Gogonas, unde dar odkva tavișe e arabina, mesiu, manu verdai morcile, es Gogona, ima smonaz nu ba unde da, da mi dis da stros, ajam Kiprianesru, este ti ragat slotsevi cajik, este ti gargoiuli čadu damim zade, no mas jo ukvarde me, se ki rasar, gahda, rarga, gaita, ralotsevi cajik, ha, ra, šepuce barčat, ram Kiprianes, magra, ver mu hibli si ustina z Gulianu, is morzumne i golotsu loda, da, vera peri verda, gles da, andros, ești abuki, kahizi, da, da, utkranu, aishen, ara peri arše gizilia, da,
ისენ გახდა მორწმუნე და თვითონ კვიპრიანეც ესე თქვა გარკვეულად აუჯაღდა ეს მაქს და უთხრა შენ არაფერი არ შეგილია იესო ქრისტეს სახელის წინაშე და ის შემდგომში გახდა ცნობილი სასულიერო პირი და დაწერა ეკლესიის გარკვეული საეკლესიო სწავლებები ანუ მიხვდა რომ ჭეშმარიტებას ვერაფერი ვერ ძლევს ანუ ყველაფრის მძლეველი და ყველაფრის მცოდნე და მეუფე მეუფეთა ეს არის იესო ქრისტე და სხვა დანარჩენი ეშმაკი და მისი სუპოსტასები და მისი მსახურები არიან სრუპენტელები მატყუარები და ისინი ადამიანებს ატყუებენ და თუ ჩვენ გვინდა რომ მოტყუებულები არ აღმოჩნდეთ გავაკეთოთ არჩევანი ორ ბატონს შორის ჭეშმარიტი ბატონი ჭეშმარიტი ღმერთი ეს არის იესო ქრისტე ერთ არსება სამპიროვანი და თუ შენ მას არ ემსახურები ბუნებრივია შენი მომავალი არის ძალიან ბუნდოვნებით მოცული და ეშმაკს არ გაუჭირდება გასწავლოს და გითხრას რა გელოდება შენ მომავალში ზნელია უთხრა ლოტს რა ელოდება ან თქვათ ნარკომანს რა ელოდება ზნელია ისე რა თქმა უნდა არა მაგრამ ვინც ეკლესიურია ვინც მარხველი და მლოცველია, აი მასთან ვერაფერს ვერ გახდება, როგორც კართაგენ კვიპრიანე ვერ გახდა ვერაფერს, ასევე ვერ თანამედროვე კითხავი ვერ გახდება. მამაგერი, ასევე ასეთი არგუმენტი აქვს თულმე სტადემებს, ის დაუშვათ უკვე რაღაცა ვიჯერებს და მართლა გონია რომ ესენი არიან ნაცალხელოლები, რომ ანუ არგუმენტად ესთან მოგდო რა მოხდა, მეუნება რა მოხდება ჩემს ცხოვრებაში და მე დაზღუულებ, რატო ეს ცოდვა, თუ წინასწარ მეცოდინება დაუშვათ რამელიც, რატო ერთვება ეს ცოდვა. ჩვენი მომავალი ცხოვრება რომ საჭირო ყოფილიყო რომ წინასწარ გსოდნოდა ღმერთი გვეტყოდა ღმერთმა ისიც კი არ გვითხრა და არ უთხრა მოციქულებს როდის იქნება მეორედ მოსვლა წარმოვიდგინე საზოგადოებამ რომ იცოდეს როდის მოხდება მეორედ მოსვლა აი პირველ საუკუნეშივე რომ გაეგოთ ეს ხო რამდენი მოლხენით იცხოვრდა და იტყოდა რომ აი რაღაც გარკვეული საუკუნეების მერე მოხდება მაცხოვრის მეორედ მოგზანება და მოდი ახლა მე დრო სტარებაში გავატარებ ჩემ ცხოვრებას თუ მეცოდინება რომ გარდავიცვლები 90 წლის ასაკში იქამდე დრო სტარებაში გავატარებ მე სიკვდილის წინ კარგად გენერალურ ახსარებას ვიტყვი, ვეზიარები და 60-ში აღმოჩნდები. ანუ ეს არის ნომის მოყარება, ეს არასწორია. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეკლესია ბედის წერას აღიარებს. ყველა ადამიანი საკუთარი ბედის მჭედელი არის თვითონ. ის ხოვრებ პატიოსნებაში, სიკეთეში და სიყვარულში, შენ კეთილი მომავალი გილოდება, უყვანთ რამდენი ხანი იცოცხლებ. ეს შენზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ როგორი ცხოვრებ, ეს შენზეა დამოკიდებული. მაგრამ ვინც სულსწრაფია, ცნობის მოყარეა, არაეკლესიურია და მაინც და მაინც უნდა რომ გაიგოს რა ელოდება, ასეთ ადამიანი მიდის მკითხავთან და მკითხაობას, მისნობას ეკლესია უწოდებს, ძალიან საინტერესოა კაცის კვლის ტოლფას სოდვას. ანუ შენ წინასწარ დაღონებული ხარ, გაბოროტებული ხარ, აი თქვათ, გითხრა რომ როგორც იმ ადამიანს დაემართა რომ სახლი გაუძარცვეს და აი თავის ძმა უნდა მოეკლა, ხო შეიძლება თავის ძმა მოეკლა, ქედან გამომდინარე, ხო? აქედან გამომდინარე ადამიანი უკვე მე როცა მკითხავს და ყავაში იყურება, ეს უკვე სიმშვიდეს კი არიღებს, უფრო დაძაბული ხდება. აი თქვენ გინახიათ მკითხავიდან წამოსული ადამიანი დამშვიდებული და დაწნარებული, პირიქით აფორიაკებულია, უკვე მისი მრევლი ხდება და თვეში ერთხელ სურს რომ მივიდეს და ახალ-ახალი ინფორმაციები გაიგოს და რო ხდება რომ მისი ცხოვრება არაფერით არ შეიცვლა და პირიქით უფრო ცუდისკენ მიდის, ხო? მე უფრო თქვა კიდევ მიდის და კიდევ იფულობა ამ ჭაობში და საინტერესო ის არის რომ ბევრი მრევლი მიყვება მას და აცხადებს რომ მე კი არ მაინტერესებდა, მაგრამ მე გავყევი ამ ადამიანს, ხო? რომ გაყევი შენ ცნობის მოყარე ხარ და შენ აი თქვათ ვიმაიმუნე კი არა ვობს რომ კითხავთან იყო და ამ კითხავებინა უბრალოდ მივედი და რაღაც ვიმაიმუნე რაღაც ცნობის მოყარე გავერთე აი სამსახურში შემოიარა ერთმა წინასწარმეტყველმა ქალბატონმა და რაღაც მითხრა და ასე შემდეგ იმიტომ კითხავს კი აღარ ახსენებენ თუ ისინი უკვე ისეთი დახვეწილი არამზადები არიან და თქვათ ხატებს ატარებენ გულზე ჯვრებს ეკეთებენ კიდე როგორც გითხარით მონაზმის შესამოსლი დადიან და დამაჯერებელია მათი გარკვეული გამომეტყველება მათი სწავლება მაგრამ თავი ის არის რომ დაკვეთა არის ამის საზოგადოება ითხოვს ამ ადამიანების არსებობას აბა მოდი საზოგადოებამ უთხრას არა აი ამ ადამიანს ისე იყო გაქრებიან მაგრამ იმიტომ კი არ გაქრებიან პირიქით ისინი უფრო და უფრო არსებობენ თუ კი მოსე უფლისგან ეგებს კურთხევას ესეთ ადამიანები ჩაიქოლონ. ნახეთ რა სიმკაცრია, ესე იგი რომ ნუ იქნება თქვენ შორის კითხავი. ანუ კაცის კვლელი ნუ იქნება, რომელიც ჭეშმარიტ სწავლებას დაგავიწყებ თქვენ და რაც ადამიანი ჭეშმარიტ სწავლებას დაივიწყებს, ეს მკვდარია ფაქტიურად და მოკლულია იმ არაწმინდა მასწავლებლისაგან. და ასევე იესო ქრისტე გავთხილებს რომ ნუ იქნება თქვენ შორის ცრუ წინასწარმეტყველი. ისინი ესენი იქნებიან და უკვდეთ კარგად ცხრის ტყავში გადასმული მგლები. ანუ გელია და ცხრის ტყავშია გადაცმული. ანუ შესამოსელი აცვია, შეიძლება სიმპატიურადაც გამოიყურებოდეს და ესეთი ადამიანები დადიან ეკლესიებშიც და აცხადებს რომ მე ამ ადამიან ტაძრის მრევლი ვარ. აი ჩემი მოძღვარია ესა და ეს არის. იმ მოძღვარს შენ დასანახად შეიძლება გაესაუბროს კიდე, შეიძლება აი ღმერთმა შეუნდოთ ზიარებას კი მიიღონ
ყვილა თეთრი რამადან მოძღვრის სულიერიშვილი ვარ და მიიღებს ზიარებას მერე შენ პიდაღებული აცხადებ რომ ნახე აი ეზიარა და ეზი არაფერი არ დაემართა ნახე ზიარება მიიღო და არაფერი არ დაემართა და ის ჭეშმარიტია ნაკუთხი წყალი წამოიღო ტაძრიდან ხატების წინ იდგა საათობით და ლოცულობდა რაღაც გარკვეული ენერგია შეიძლება იღებდა ამ ხატებიდან და ჩვენ მერე ყურმოჭრილი მონები ხვდებით აი ამ სრუპენტელა ადამიანების და იმიტომაც არის მერე ჩვენი ცხოვრება სამწუხაროდ არეულ დარეულ ძალიან საუბარში ახსენეთ მამაო და ძალიან თუ შემდგომ მიუბრუნდებოდით ამ თემას იგივე ვთქვათ ამ ექსტრასენსებს და ნათამხილებს რომ თეთრმაგებს უწოდებენ ანუ არის თუ არა თეთრმაგებსა და შავმაგებს შორის განსხვავება ამაზე ცოტა ვიცით რა არის ადამიანი რომელიც ჭეშმარიტი მართლმადიდებელია მას არ გაუჭირდება აი ამის გარკვევა მაგრამ არის ჩვენი საზოგადოება არის ნერთბილ მდგომარეობაში არც უფლისკენ არის და არც ჭეშმაგისკენ როცა ვინ ჭირდება მასთან მიდის ხან კითხავთან მიდის ხან ეკლესიაში მიდის ძალიან საინტერესო სწავლება არის ძალიან თქმაში ესაიას წინასწარმეტყველებაში რომ ხედავს ესაია რომ მეფე აქაბი დადის ბალის მკითხავებთან მაგებთან და მივადა პირდაპირ ეუბნება რომ გეყოფათ ორივე ფეხით კოჭლობა თუ იახვეა ღმერთი იახვე იყოს და თუ ბალია მაშინ ბალთან იარეთ აი ესე ვარ ჩვენ საზოგადოებაში რომ ხან ეკლესიაში დავდივართ ხან მკითხავებთან და ამიტომ არის მერყევი ჩვენი ცნობიერება რაც ადამიანმა განაცხადება უნდა მიიღოს რომ გიჭირს გილხინს განსაცდელი დაუშვა ღმერთმა მიდი ეკლესიაში ღმერთთან შეიძლება გარკვეულმა მოზღვარმა ვერ გაქცა პასუხი და ვერ გასწავლა მაგრამ მადლობა ღმერთს ამდენი მოზღვრები არიან დღეს ეკლესიაში და მიდი შედარებით განსწავლულთან თავდაბალთან მცოდნესთან ვინც გასწავლის რა არის რა გელოდება შენ კითხავთან ურთიერთობით. არის ესე კი რა თქვა რომ აი ხო რა გითხრა აბა მკითხავ ხანდახან მოძღვარიც აინტერესდება და აბა რა გითხრა შენ მკითხავმა და ხანდახან მიდის ჭობა ამაზე და განიხილავენ თქვა უნდა იცოდე რომ არ შეიძლება ნახევრად მორწმუნე იყო, არ შეიძლება ნახევრად აღმსარებელი იყო და ასე თქვა გარკვეულად გჯეროდეს რომ აი ისეთი საინტერესო რაღაცები მითხრა და აქედან გამომდინარე მე შენ ესმაგე ბუნებრივი არ არის გულუბყვილო არსება და საინტერესოს გეტყვის, აბა უსაინტერესო რო გითხრას ბუნებრივი აღარ მიხვალ მასთან. აი სტილოს რომ შენ ასე მთავარია შენი თავისუფალი ნება მიიტაცოს, შენი ცნობიერება და რაც თავარია ჭეშმარიტებაში შეგატანინო სეჭვი. ეს არის ძალიან საინტერესო, რაც 60-ში მეიახცია ეშმაკმა. და მამო, ასევე თქვენ ახსენეთ ჯადო საუბარში. თუ არსებობთ ამდენად ჯადო, იმიტომ რომ გაგვიგია ხო შეიძლება რაღაცა ყოველობ ჯადოს მოჯადოებული ვარ, ჩემო დაღე ჯადოა. რეალურად თუ არსებობს ჯადო და თუ მართლა არის ესეთი რაღაცა. რომ ბუნებრივია, თუ კი არსებობს წმინდა ნივთები, ხატი, ჯვარი, сахарება და ასე შემდეგ ასევე არსებობს ასე ვთქვათ შელოცვილი საგნები ეს არის მგლის კბილები ვთქვათ ეს ну აღარ ჩამოთვლილი რაღაც ამათი ადამიანის თმის ბეწვი ფჩხილი და ასე შემდეგ მე არ მინდა ახლა ჩვენი მაყურებელი დამზიმდეს და დაიწყონ ზებნა სახლში სად რა არის ჩადებული ფაქტია რომ არსებობს სახლის კურთხევა არსებობს ცირე აიაზმა თუ ჩვენ ეჭვი გვაქვს არსებობს ლოცვა სახსა შეგრძნებულისასა ანუ თუ ვიცით რომ ჯადოა გაკეთებული სახლში ну ამაზე ეცინდება საზოგადოებას მაგრამ ფაქტია რომ ძალიან ბევრი ოჯახშია გაკეთებული მაპატიონ დედამთილები ძლებს უკეთებენ ან პირიქით ან სოლი ქმარს რომ საყვარელთან არ წავიდეს ან საყვარელი თავის საყვარელს რომ თქვა კარგად ყავდეს გამოშტერებული და დაბეჭდებული და ამაზე თან გვეცინდება მაგრამ ეს რეალობაა და უამრავი ოჯახი ინგრევა აი ახსარებიდან გამომდინარე ბევრი მამაკაცი აცხადებს რომ აი ჩემი ცოლის დანახვა აღარ მინდა თქვა და რაღაც გონია რომ ის შეუხედავია ურჩხულია და ისეთი რაღაც გაუკეთა იმ თქვა ის თავისმა საყვარელმა ბჭყალებში რა საყვარლობაზეა საუბარი უკვე არის გამოშტედა საკუთარი ოჯახი აღარ უნდა და მიდის ვიღაც მათხოვართან, ასე თქვა, ისეთ ურჩხულთან, ვის მას საბოლოოდ გამოვაშტერებს. ასე რომ თუ ჩვენ ეჭვი გეყარება და მოდი ჯობია ეჭვი გეყარებოდეს, რომ სახლში რაღაცა თუ სახლი ნაკურთხი არ არის, სახლი ცარიელი არ არსებობს, რაცა უფალი არ არის, ავტომატურად ეშმაკი იკავებს თავის ადგილს. არის ჯადო თუ არ არის ჯადო, ახლა ჩვენ სნაიპერებივით მოდავიწყებთ ზებნას, ასე თქვა, რაღაც აღმოჩენებს. აკურთხებინეთ მოზღვარ სახლი და თუ იქ რამე ჯადო გაკეთებული ის ყველაფერი ძალას დაკარგავს. ოღონდ ისე კი არა ვთქვათ, რომ თუ მოზღვარმა არ მიშულა, მე რომ მკითხავს მივიყვან. არა, უნდა გწამდეს, რომ მოზღვრის ნაკურთხი სახლი და ის აიაზმა და ყველაფერი განეიტრალებს ჩვენს სახლში არსებულ იმ ცუდ აურას, რომელიც არის შემოსული. ნუ არ ვიცით, ხლა ხელი არ დავადოთ არავის და არ დავიწყოთ ეჭვიანობა. ხლა არ დავიწყოთ ერთმანეთზე ყურება, რომ აინა ჩემი დედამთილი არ არის ჩემთან კარგა და რაღაც ცუდი გამეკეთე. ეს ასე არ არის. ეს სილისწამება უფრო მეტი ცოდვა.
Akena gaungdinere moukhmot eklesiis khutses artseti mozgori amaze uars argvetqvis da is aratsminda sagnebi rotsats zalyan sudi aura shemouakh chvens ojakhebshi ikneba ganeitralebuli da rotsats zalas dakargavs ogond es qolaperi damokidebulia chvens tsmenaze ise ki rotkvat ai gdeli moiqone da neta ramokhteba ekhla ara tsaundes gujerodes rom gdeli ari saxe motsikulis motsikulis shemudes rogor zakem moiqana მიიყვანა, მიიწვია მასხოვარი სახლში და მასხოვარი ამბობს, რომ დღეს იქმნა ცხოვრება სახლსა ამას, აი ესე უნდა აკურთხოს ეს მოძღვარმა და გჯეროდეს, რომ მის მიერ ნაპკურები, ნაკურთხი წყალი განეიტრალებს ყოველგვარ იმ არაწმინდა საგნებს. ათ ეძახიან ჯადოს. და თანამედროვე ადამიანს ეს არ ეჯერება, ეცინება და გონია რაღაც ძველი დედაბრული ზღაპრები და თუ კარგად დააკვირდებიან სამსახურებში, სახლებში ძალიან ცუდი აურაა, ძალიან ცუდი სიტუაციებია და მე უსმენენ ვასპლად ბრიცხველებს, თქვათ, რაღაც გარკვეულ მისნებს. ყველა გაზეთშია ფაქტურად, ხო, პროგნოზები, აი თქვათ, მე ვარ მერწმული და დღეს როგორი დღე მექნება. ეს ისულელია, რა თქმა უნდა, ხო? ისეთი დღე მექნება, როგორცაც მე ვისურვებ და როგორც უფლისნება იქნება. ანუ მე თუ ახმელით დავიწყე და გინებით და ჩხუბით დავიწყე, უნებრივი არ დაღამდება კარგად, ხო? ვიღაცა მეჩხუბება მე, მაგრამ თუ დავიწყე ლოცვით, თავდაბლობით და უფლის შენ სახელის მოხმობით, უნებრივია უფალი ჩემთან ექნება. თუმცა გასაცდელი შეიძლება შემეთქოს, მაგრამ ეს არ უნდა დავაბრალო ჯადოს და თქვათ რაღაც რაღაცებს უნდა საკუთარ ცოდებს დავაბრალო ჩვენ. ხანდახან იციან ხოლმე ესეთ ადამიანებმა არაფრის გამკეთებელი არაერთი თონდა აბრალებს სხვა სხვა ჯადო გამეკეთა, აი ცუდად მიყურებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დავაბრალოთ საკუთარ თავს, საკუთარ ცრურ წმენას, საკუთარ სიზარმაცეს, საკუთარ მოკლედ არასწორ სარწმუნოებას და ყველაფერი დალაგდება და დაწნარდება. მე 15 საზურეს ვუდა თამას გვასწავლის, რომ არ უნდა შეგვეშინდეს მათი და არ უნდა დაუთმოთ ჩვენი ცნობიერება მკითხავებს და ჯადოქრებს. და მამო, საუბრის ბოლოს ძალიან მცირედ მინდა იქნებ გიპასუხოთ ამაზეც, ამიტომ ეს პრო გავრცელებული დასწვენებლოთ რომ მიდენადენ და კარტით რაღაც თვითონ მკითხავენ, რომ კითხო არა, ნუ ვერთობი, მაგრამ ნუ თუ სასიამოვნო პასუხი ამოვა ურჩევნი, ამაზეც რომ მოკლედ ძალიან თამაშებით, როგორც მოგახსენეთ, ეშმაკი დაცემული ბოროტი არსება და ის რა თქმა უნდა მრავალ წარმოიდგინე პავლე მოციქული ამბობს, რომ სატანას კი ნათლის ანგელოზის სახეს იღებს. თუ კი ეშმაკს შეუძლია მოგაჩვენოს ნათლის ანგელოზის სახე, მე ძალიან ბევრი ადამიანი სიზმარზეც შეიძლება გვესაუბრა, სიზმარში ხედავს რაღაც თეთრწვერებიან მოხუცებულს, რომ აი წვანეზე დადიოდა და ყველაფერი კარგად იქნება და გახარებული იღვიძებს და აცხადებს, რომ ეს დღე იქნება ძალიან ლამაზი. ასე რომ ჩვენ მოვერიდოთ ყოველგვარ კარტის გაშლას, ყოველგვარ ყავაში ჩახედვას, ეს არის ჩვენი დროის მოკლა ფაქტიურად და აცხადებს, რომ მეტი საქმე არა მაქვს და გავერთე დამგართობა გართობაში, ეშმაკს შევყავართ უკვე მე თავის დაცემულ სწავლებაში და არავინ არ ხდება უცბად წმინდანი, არავინ არ ხდება უცბად ეშმაკის მიმდევარი, ხო? ეს ხდება თანდათანობით და ჩვენი ცნობიერების მიტაცებით. და ფაქტია, რომ ეს ქალბატონები დროს ნუ მოკლავენ კარტის გაშლაში და ყავაში ჩახედვით, პირიქი წაიკითხონ ფსალმუნები, სახარება, წაიკითხონ ბიბლია და ერთმანეთს შეაგონონ სიყვარულით და არა მკითხაობით და მჩხიბავით. დიდი მადლობა მამა გიორგი, გვესაუბრებოდა ნარიყალაძე და ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი.